Сагамов чудо бы сетерчия первого би центра луридаму шеба халам бы сната кадяя гагат снут. Винше моушва сакартвело сазгварзе русатис мокалакеро насат окупацис канунияк здарго ули. Тексметиц лиз гогона бидза швилма моитаца винарис дакава були да ахиарб стуара халгазр да бралс гиквабит рамдени мецучи. Тбилиси საერთაშორისო აეროპორტში შემოუშვეს რუსეთის მოქალაქე, რომელიც სავარაუდოდ აფხაზეთში ანამყოფი. Ბლოგერი დიმიტრი შილოვი კადრებს სოციალურ ქსელში ავრცელებს. Ჩანაწერებით ვიგებთ, რომ შილოვმა ისე ირნა ბლიშოპინგ ახლა ის YouTube-ზე პირდაპირ ეთერშია და დედაქალაქის ცენტრიდან ხუთ ვარსკვლავიანი სასტუმროდან უყვება გამომწერებს, როგორ ერთობა თბილისში. Ратом შემოუშვეს საქართველოს საზღვარზე მამაკაცი, რომელსაც სავარაუდოდ მოგზაურობის ისტორია აქვს რუსეთის მიერ ოკუპირებულ აფხაზეთში. Гуга არჩვაძე გვეტყვის, Гуга პირველ რიგში გვითხარი, რას ამბობენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. Чон შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურს რამდენიმე წუთის წინ დაუკავშირდით ბოლო განახლებული ინფორმაციის მისაღება, თუმცა ჯერჯერობით უწყებაში გვეუბნებია, რომ ამ საკითხით არ არიან დაინტერესებული, არ მიმდინარეობს ამ საკითხის მოკვლევა და თუ მაგალითად დაიწყება დამატებით ამ მიმართულებით მუშაობა, ისინი დეტალებს გვაცნობებენ. Თუმცა ფაქტია, რომ დიმიტრი შილოვი, რომელიც რუსეთის მოქალაქეა, საკმაოდ ცნობილი ბლოგერია და ყავს მრავალათასიანი აუდიტორია, როგორც TikTok, ასევე YouTube პლატფორმაზეც, დღეს დილით გადმოკვეთა მან და მისმა მამამ, ასევე საქართველოს სახელმწიფო საზღვარი და თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გამოაქვეყნეს მათ პირველი ვიდეო. Სწორედ ამ ვიდეოში შილოვი გახარებულია, რომ ის ჩამოვიდა თბილისში და ამბობს შემდეგ ფრაზას, რომ მქონდა მცდელობა ჩასულიყო აფხაზეთშიც, თუმცა ეს არ შეიძლება, ხო და არც ჩავსულ ვარ. ასეთი ფრაზით ასრულებს ის ამ ვიდეოს და შემდეგ უკვე მიემართება თბილისის ხუთვარსკვლავიან სასტუმროში დასასვენებლად. Пойдем. Все, вот я. Тбилиси привез, прошли все контроли, проверки. Оказывается, в Абхазию, ребят, нельзя ездить. А мы и не ездили. Ладно, все, едем. Может, в отель, казино, папа, все, новая жизнь началась. Сейчас не захочешь возвращаться в Красноярск. Састумро, садац ахла мамашвили шиловები ისვენებენ, არის სასტუმრო ბილტმორი. Ჩვენ ბუნებრივია გადავწყვიტეთ ინფორმაციის გადამოწმება თავად სასტუმროს ადმინისტრაციასთან. Ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა თუ ფლობდა სასტუმრო ინფორმაციას, რომ სავარაუდოდ დიმიტრი შილოვს აქვს დარღვეული კანონი ოკუპაციის შესახებ, თუმცა სასტუმროში ამ ინფორმაციის შესახებ დეტალებს არ ფლობენ, მხოლოდ გვეუბნებიან და გვიდასტურებენ, რომ ასეთი პიროვნება მათთან ნამდვილად ისვენებს და ამაზე კიდევ ერთი ფაქტიც მიუთითებს ამ წუთებში. Димитрий Шилови საკუთარი სოციალური გვერდის პირდაპირ ეთერში არის გასული და საკუთარ აუდიტორიას უყვება იმ გართობის შესახებ, რომელსაც ახლა როგორც ახლა ის იქცევა თბილისის ხუთვარსკვლავიან სასტუმროში. Თუმცა სასტუმროში გართობამდე იყო შოპინგი. Димитрий Шилови TikTok პლატფორმაზე აქტიურად აქვეყნებდა მთელი დღის განმავლობაში ვიდეოებს. ამ ვიდეოებიდან კი ვიგებთ, რომ მამაშვილმა დედაქალაქი დაათვალიერეს, შემდეგ გადაადგილებოდნენ ისინი ძო ტრანსპორტით და ასევე ishopping-ის ერთ-ერთ ცნობილ shopping mall-ში, ასე რომ ვთქვათ, და ამის შემდეგ უკვე გაემართნენ ისინი სასტუმროსკენ. დაირღვა თუ არა ოკუპაციის შესახებ კანონი, ბუნებრივი ახლა ეს არის მთავარი კითხვა, რომლის მიმართაც მედიის ყურადღება არ წყდება. ამ კითხვებზე პასუხი ბუნებრივია შესაბამისმა უწყებებმა უნდა გასცენ მას შემდეგ, რაც შილოვების დოსიეს გადაამოწმებენ. Папа готов к лакшери жизни. Дмитрий Шолова, твой инкопеба в Састумраше. Мы вертец комендовы, мы вообще не можем идти. Дай эспиро неба. Твой Састумраше, я из Пола Хариха. Твой Састумраше, номер и? Конкретно эспиро неба, на хэт, твой Андрес. Эс хом Састумраше, я нам дуот. А ну, аким копеба, я хат. Эс нам дуот, брокмари Састумраше, эртеси номер и ура Сатумаре. Что такое не сразу до нагреди ту? Мы верга акцент, верц комментарий, верц информация, слово нам бьет. Сканус оккупации сейчас ахе, пирда пир молчал, вообще на гаса какой-то самый министр, дресуем его активно реагируем, мол активно, такая его миссия, да, канун из парк лепши мог тесно мог медеба, и раз от ситуации с канун оккупации сейчас ахе, пим тором Израиль, Адама и Магака, это Гиат Гаса Джарова, да, Ила Паракаро, когда слава куликон да сазгубари, да, Ила дай, ткуаро и кофе патвилиши, а лиц картули сахан ципос, шеурац копамитом, пирда пир молчал, вообще на гаса какой-то самый министр, срапи гонизебеби, как хорцелос, амкутхит.
Ბუნებრივია, ჩვენ მაყურებელს ვერ ვეტყვით გადაჭრით, რომ დარღვეულია კანონი ოკუპაციის შესახებ. ეს უკვე შესაბამისი სტრუქტურების პრეროგატივა, იმ უწყებების, რომლებიც არიან პასუხისმგებელნი, აკონტროლონ სახელმწიფო საზღვარი და ბუნებრივია, ალბათ სავარაუდოდ მომდევნო საათებში ამ მიმართულებით უფრო მეტ სიტყვის შინაგან საქმეთა სამინისტრო. Თუმცა, თუ მაინც დადასტურდება, რომ დარღვეულია კანონი ოკუპაციის შესახებ, ბუნებრივია, ეს იქნება კიდევ ერთი სკანდალი საქართველოს ხელისუფლების მისამართით, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ აქტუალობას არ კარგავდა საქართველოში ლავროვის სანქცირებული ოჯახის წევრების ვიზიტი და შემდეგ უკვე მართველი პარტიის განცხადებები, რომლებიც ამბობდნენ, რომ თუ კანონი ოკუპაციის შესახებ დარღვეულია, მაშინ შესაბამისი რეაგირება ექნებოდათ. Მადლობა გუგა, პირველების პირდაპირ ეთერში გუგა არჩვაძე საუბრობთ. Имитиребули ахфтованеба და პრემიერისთვის გადახდილი მადლობა. Идентифицирებული საჯარო მოხელების ნაწილი ამტკიცებს, რომ ირაკლი ღარიბაშვილის დასახვედრად ქუჩაში საკუთარი სურვილით გავიდა. Პრემიერს ერთი და იგივე ადამიანები საგერში აქებდნენ ბაზარში, ქუჩაში და სკვერში. Პოლიტიკურ შოუში მონაწილეობა მიაღებინეს ბიბლიოთეკის გამგეს, კულტურის სახლის უფროს, ბაღისთანებს, რომელს და საკრებულოს წევრებს. Რას ემსახურებოდა ეს პერფორმანსი? Სამთავრობო პროპაგანდა ცდილობს მოსახლეობა დააჯეროს, რომ რეგიონებში ყველა ბედნიერია, არც სოციალური პრობლემები აწუხებთ და არც ეკონომიკური. Მართველ პარტიას კი მაღალი რეიტინგი და მხარდაჭერა აქვს. დავალება ადგილობრივი პარტაქტივისთვის ამ შემთხვევაში მარტივი იყო. Არც კვერცხების მობილიზება გახდა საჭირო, არც ცოცხების და არც ქვების. Სწორედ ამ საბრძოლო იარაღებით ხვდება რეგიონებში ოცნება ოპოზიციის ლიდერებს. ლიზა ლასარეიშვილი მუშაობდა დღეს ამ თემაზე და ახლა უფრო მეც პირდაპირ ეთერში მოგუყვება. Საჯარო მოხელეების, სიპების და აიპების თანამშრომლების, სკოლის და ბაღების მასწავლებლები ირაკლი ღარიბაშვილს საგერში ყველაფერის ნაბიჯზე ხვდებოდნენ და მადლობას უხდიდნენ ყველაფრის გამო, აი მაგალითად რეაბილიტირებული სკვერის, ან იმის გამო, რომ ქვეყანაში არის მშვიდობა. შესაბამისად, კადრები, რომელიც გადაიღო და გაავრცელა მთავრობის პრესსამსახურმა, დღეს მთელი დღის განმავლობაში პოლიტიკური განხილვის საგანი გახდა და ქართული ოცნების პოლიტიკური ოპონენტები ამბობენ, რომ კომიკურ მდგომარეობაში საკუთარი თავი ირაკლი ღარიბაშვილმა ჩაიგდო მაშინ, რომ დემონსტრირება მოახდინა იმის, რომ საჯარო მოხელეებს პრაქტიკულად აიძულებენ და აორგანიზებენ. წინასწარ, რომ როდესაც ვიზიტით ჩადის პრემიერი რომელიმე რეგიონში, ისინი მათ დახვდნენ, გაყვნენ ყველა ლოკაციაზე და მადლობა ყველაფრის გამო გადაუხადონ. ირაკლი ღარიბაშვილის მთავრობას და ქართული ოცნების ლიდერებს დღეს არც ერთი განცხადება არ გაუკეთებიათ, მას შემდეგ რაც მედიაში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ იდენტიფიცირებულია ყველა საჯარო მოხელე, ვინც გუშინ ირაკლი ღარიბაშვილის დასახვედრად ქუჩაში გამოიყვანეს. Ქალბატონი, რომელიც პრემიერ-მინისტრის ფეხის ნაბიჯებს ლოცავს, რიგითი მოქალაქე არ გეგონოთ. ის საჯარო მოხელე, ბაღების გაერთიანების თანამშრომელი მეგი მურცხვალაძეა. ქალბატონ მეგის ამ პოლიტიკურ შოუში სამი მეორეხარისხოვანი როლი ჰქონდა. ის სხვადასხვა ადგილას პრემიერ-მინისტრს მადლობის სათქმელად სამჯერ დაახვედრეს. Да, აქ შემოსულა ხალხმა თქვა, რომ ღარიბაშვილი ჩამოვიდა. ვაიმე, მეუცხარი, ქაგერში მოვამეთქი, ალბათ რომ მოვალ. გუში ნიტელი სტუმრები მყავდა სახლში. აი რომ გავიგერო ეს პიროვნება მოდიოდა, არც მიცოდი. ისე გადავიქი და ისე თმაც არ დამივარცხია ნორმალურად. ისე გავიქეცი, რომ ამ პიროვნებას შევხვედოდი. საჯარო მოხელე საზოგადოებრივი ვნებათა ხელვის შემდეგ ახლა ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ პრემიერთან ადგილობრივი ხელისუფლების თხოვნით არ მიუყვანიათ და მისი ნება იყო, რომ დასვენების დღეს, სადაც პრემიერი ჩაივლიდა, ყველგან დახვედროდა, ხელი ექნია და მისი ფეხის ნაბიჯები ელოცა. Მადლობა, რომ მშვიდობა გვაქვს საქართველოში, აი ჩვენ მეჩხუმელი ქალების სახელით. ტემპერირულმა გაშიფრა მთავრობის ადმინისტრაციის გავრცელებული მასალა. აღმოჩნდა, რომ პრემიერის პოლიტიკით თითქოს კმაყოფილი ხალხი საჯარო მოხელეები ან მათი ოჯახის წევრები არიან. პროექტ ნიჭიერის მონაწილე გულნას გოლეთიანი, რომელიც კულტურის სახლის თავმჯდომარის მოადგილეა, პრემიერისთვის მადლობის სათქმელად ჯერ ქუჩაში, შემდეგ ბაზარში, ბოლოს კი მოედანზე ჩანს. ქალბატონ გულნას იმიტირებული კეთილგანწყობის ვიდეოში მთავარი როლი აქვს, როგორც ბიბლიოთეკის დირექტორს ბელა საღინაძეს და აიპის ხელმძღვანელს მარინა სვანაძეს. ათამდე საჯარო მოხელეს მთელი დღე დაატარებდნენ, რომ ღარიბაშვილისთვის მადლობა ყველა ფეხის ნაბიჯზე ეთქვათ. დაათვალიერა პრემიერმა გარე ფასადები და ეს მანდილოსნები ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადაადგილდებოდნენ და ახვედრებდნენ, რომ ტაში დაეკრა და ეკათ ეთქვათ პრემიერი და არავის არ წარმოსდენია ლეჩხუმის პრობლემები. იქ არავინ არ იყო რიგითი ლეჩხუმელი ადამიანი, რომელსაც ლეჩხუმზე
შეიძლება მაგათაც შეცდივა გული, მაგრამ დავალება რაც ხოდა ის გააკეთეს. საჯარო მოხელეებს ქართული ოცნება ორ შემთხვევაში იღენებს. განსხვავება მხოლოდ დანიშნულებაშია. მაშინ როცა რეგიონებში ოპოზიცია მართავს შეხვედრებს სიპებსა და აიპებში დასაქმებული ოცნების პარტაქტივი ქვებით შეიარღებულ თავდასხმებს გეგმავს. ხოლო მაშინ როცა რეგიონში ქართული ოცნება ჩადის, საჯარო მოხელეები ქუჩაში გამოხავთ და იმიტაციას ახდენენ თითქოს მთავრობის პოლიტიკით კმაყოფილ ხალხს. პრემიერი ისე მოსწონს, რომ მის საბალ გზებსაც კი ლოცავს. ხელფასებს უხდიან საქართველოს მოქალაქეების მიერ გადახდილი გადასახადებით და ამ ადამიანებს ავალებენ იმას, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი, სადაც მივა, თითქოს ყველგან უნდა გადაუხადონ მადლობა გამოგონილი მშვიდობისთვის და სტაბილურობისთვის. როგორც არ არსებობს ოპოზიციაზე აღშფოთებული ადამიანები, რომლებიც ქვებს ისვრიან და ის არის დადგმული, ისევე დადგმული იყო ყველა ის შეხვედრა, აღფრთოვანებული ადამიანების ღარიბაშვილით და ქართული ოცნებით. კორუფციის მკვლევარმა ბესო დონაძემ ოფიციალური დოკუმენტაცია გამოითხოვა, სადაც გამოჩნდა, რომ ცაგერის მერიაში შტატები უბრალოდ გაბერილია და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ოცნების მხარდამჭერები ყოველწლიურად 3 მილიონ ლარზე მეტს იღებენ. გამოდის, რომ პარტიული აქტივი ხალხის ფულით მხოლოდ პოლიტიკური ერთგულებისთვის ჯილდოვდება. რეალურად ეს ადამიანები არიან ქართული ოცნების აქტივისტები, ქართულმა ოცნებამ მისი აქტივისტები დაასაქმა მერიაში და უხდის თანხას, იმიტომ რომ დაულაიქონ სურათები ღარიბაშვილის, დაულაიქონ სურათები ირაკლი ყობახიძეს, აგინონ განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები ფეისბუქზე. 3,273,000 ლარი ხარჯება ყოველწლიურად ამ ადამიანების ხელფასებში. რისთვის ჭირდება ოცნებას ალტერნატიული რეალობის შექმნა და რატომ გახყავთ ქუჩაში საჯარო მოხელეებით სრულ მხარდაჭერის სადემონსტრაციოდ? ამ კითხვაზე პასუხი დღეს სამთავრობო გუნდისგან არ მიგვიღია. Ту Русети да амарцха Украина, машин НАТОС წევრობა რაღა საჭიროა. Ам სიტყვების ავტორი არც მეტი არც ნაკლები საქართველოს პრემიერია. ირაკლი ღარიბაშვილმა ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის მიმართ უразროვანი განცხადება მაშინ გააკეთა, როცა ჟურნალისტებმა დაუსვეს კითხვა, რატომ არ წავიდა ვილნიუსის სამიტზე. მთავრობის მეთაურმა ნატოს სამიტი პრაქტიკულად ერთ ვახშამზე მიწევამდე დაიყვანა. ღარიბაშვილი ცდილობდა დაერწმუნებინა საზოგადოება, რომ ისიც დაპატიჟეს ლიეტუვაში, მაგრამ უარი თქვა და ვილნიუსში საგარეო საქმეთა მინისტრი გააგზავნა. ამ გზავნილების გამო ოპოზიციამ პრემიერს პოლიტიკური სიმწიფე დაუწუნა და დაწყებითი კლასის მოსწავლის ნააზრევს შეატარა. ოცნების ოპონენტების მტკიცებით ღარიბაშვილი სამიძე მიზანმიმართულად არ დაპატიჟეს, რადგან საქართველოს მთავრობის სიმპათია რუსეთისკენ იხრება და არა დასავლეთისკენ. უკრაინა ვერ გახდება ნატოს წევრი, სანამ ითქვა, რომ რუსეთს არ დაამარცხებს. Так и თქვა, что Русети დაამარცხა Украина, машин НАТОს წევრობა რაღაც საჭიროა. Сурათი წარმოჩენდეს რაღაც სასწაული მოხდა НАТОს სამიძე და ესე იგი უკრაინამ დეოკუპაციაც განი მოახდინა უკვე, გაიმარჯვა, სასწაული მოხდა და საქართველო ამ ყველაფრის მიღმა აღმოჩნდა. Да, მოხდა რეალურად. რეალურად ის მოხდა, რომ ირაკლი ღარიბაშვილი ამ განცხადებით ნატოს წინააღმდეგ წავიდა. ერთი გამოჩენით პრემიერმა პრო-რუსული და ანტიდასავლური გზავნილების ანტირეკორდი მოხსნა. ღარიბაშვილი ამტკიცებს, რომ უკრაინის ნატოში გაწევრიანება ჯერ არ მოხდება. ჩვენ ქვეყანას კი მოთმინება მართებს. სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკით ტრაბახით პრემიერმა ფაქტობრივად დაანონსა, რომ ალიანსში გაწევრიანება საქართველოსთვის საფრთხის შემცველია. პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი არის დასჯილი ჩვენ პარტნიორების მხრიდან, ის დგას კუთხეში, იმიტომ რომ ის ემსახურება პუტინს და ყველა საერთაშორისო პლატფორმას იყენებს იმისთვის, რომ პუტინის მთავარი მესიჯები გააჟღეროს საერთაშორისო ველზე. რის გამოც, რა თქმა უნდა, ის დაიბლოკა ნატოს ვილნიუსის სამიტზე და ის არ იყო მიწვეული, ამიტომაც არ წარმოადგინა საკუთარი პრორუსული იდიოტური აზრები. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ პრემიერმა რეალობის აღქმა დაკარგა. ბოდიშებს ითხოვს დასავლელი პარტნიორებისგან. რუსეთზე საუბრისას კი თავშეკავებულია. მთავრობის ეგრეთ წოდებული სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკის წყალობით კი ჩვენი ქვეყანა ნატოს რადარებიდან ქრება. როგორ მივედით აქამდე? პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ყველაფერი პუტინის რეჟიმთან ტანდემში მუშაობის ბრალია. აუცილებლად მიაჩნია პუტინისტური პროპაგანდის წარმოება და პუტინისტურ რეჟიმთან ტანდემში მუშაობა. ამაში ხედავს საკუთარი ძალოფლების შენარჩუნებას ჩვენი მომავლის ხარჯზე და ამის გამოვლინება ისიც, რაც ნატოს სამიძე მოხდა და მათი რეაქცია და მათი პოლიტიკა წლების განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში. მე პრემიერის განცხადება მაგონებს, კვახე იყო ის ყურზენის მცნობილ ფრაზას, რამდენადაც ამ მოცემულობაში სადილზე მისი არ ყოფნა, არ დაპატიჟება, იყო გამოწეული მისი ანტინატო განცხადებები. ღარიბაშვილი იყო არასასურველი სტუმარი, რადგან
ბოლო მაღალი დონის ვიზიტები ევროპაში და მსოფლიო ტრიბუნები გამოიყენა რუსეთის მესიჯების გასავრცელებლად. სირცხვილია ხალხო. ღარიბაშვილს ფაქტობრივად სიცრუის ტირაჟირებაში ადანაშაულებენ. ნატო ცუდია, დასავლეთი ცდება. უკრაინის ადგილას ყოფნას მტერს არ ვუსურებ. პრემიერის ეს გზავნილები ოპოზიციამ სკოლის მოსწავლის სიტყვებს შეადარა. რაში ჭირდება უკრაინას ან ვინმე ნატოს წევრობა? აი ესეთ აბსურდულ მეორე კლასის მოსწავლის დონის განცხადებას რო გააკეთებს პრემიერ-მინისტრი, იქ უნდა მიხვდეთ, რომ ძალიან ცუდად არის ქვეყანაში საქმე. მესიჯ ბოქსი იგივე აქვს, რაც პუტინის რეჟიმს და კრემლს. დღეს ჩვენთან არის იანუკოვიჩის ეპოქა რა. იანუკოვიჩის ეპოქა და დეფაქტო ხელისუფლება ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს იმაში, რომ ნატო არც ისეთი უსაფრთხოების გარანტია, როგორც რეალურად არის. ყოველდღე და ერთ-ერთი მიზეზი ჩვენი კოალიციაში, კოალიციიდან წამოსვლის, იყო სწორედ ეს ჩვენი საგარეო კურსის ცვლილება, რომელიც ესე დეკლარირებული არ იყო, მაგრამ კულუარებში ხდებოდა სხვაგვარად. ანტიდასავლური გზავნილების გაჟღერება საქართველოს ხელისუფლებისთვის ცუდ ტრადიციად იქცა. ქართული ოცნება სტრატეგიულ პარტნიორებს ყოველდღიურ რეჟიმში ლანძღავს. ოპოზიციის შეფასებით, ოცნების ამ სტრატეგიით ნატოს და ევროკავშირის ბორტს მიღმა აღმოჩნდებით, სამაგიეროდ კი გზა ხსნილი მხოლოდ რუსეთისკენ იქნება. საქართველოს მთავრობა რუსეთთან დამაკავშირებელი გზის მოდერნიზაციას იწყებს. თბილისი ნატახტარის გზაზე 4-ხზოლიანი მაგისტრალი აშენდება. გზების დეპარტამენტმა ტენდერი უკვე გამოაცხადა. პროექტის ღირებულება 12 მილიონია. რატომ აფართოვებს გზას ოცნების ხელისუფლება? ოპოზიცია აცხადებს, რომ რუსეთის მოთხოვნით. სანქციების და სრული იზოლაციის გამო ოკუპანტ სახელმწიფოს ტვირთების გადასატანად კომფორტული პირობები სჭირდება. დღეს არსებული 2-ხზოლიანი მოძრაობა კი პრობლემაა. ამიტომ ოფიციალური თბილისი როგორც ჩანს იღებს ვალდებულებას, რომ ცენტრალური მაგისტრალი უფრო გააფართოვოს. ახალი გზა დღეღამეში 40,000 ავტომობილს გაატარებს. სანეტენდერ დოკუმენტაციაში აბსურდულ მიზეზებს ხედავთ, თითქოს საქართველოს საგარეო პოლიტიკა არის სწორი და ამან მოგვცა ეს შედეგი და რომ ტურისტული ნაკადი გაიზარდა, ეს ნამდვილად თხრილი. აქაც ინტერესი არის, რომ სამხედრო სტრატეგიული გზა იყოს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად, ეს არის მხოლოდ რუსეთის ინტერესი. მხოლოდ რუსეთს უნდა საქართველოში თანამედროვე სტანდარტების სამხედრო კომუნიკაცია. და როდესაც ჩვენ აი ამ გზას ვაუმჯობესებთ, ეს ნიშნავს, რომ რუსეთს უმარტივებთ ამ ქვეყანაში შემოჭრის გეგმა. საავტომობილო გზის გაფართოვება, რომელიც ჩრდილოეთს დააკავშირებს, ანუ რუსეთს, საქართველოსთან, სომხეთთან და დანარჩენ რეგიონთან, და ეს არის ნათელი დადასტურება იმის, რომ საქართველოს მთავრობის ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული კლანის ინტერესია, რომ რუსული პუტინის ტერორისტული რეჟიმის ამოცანები შეასრულოს, ხელი შეუწყოს მათ სანქციების გვერდის ავლაში, აღდგენილი ფრენები, ლარსის გავშვების პუნქტის გაფართოვება, გზის მშენებლობა, ეს ყველაფერი ემსახურება რუსეთის პუტინის ტერორისტული რეჟიმის ინტერესებს, რომ მათ შეძლონ სანქციებისგან გვერდის ავლა. ნინო კირთაძემ კინოცენტრთან თანამშრომლობა შეწყვიტა. ცნობილ რეჟისორს არ სურს მუშაობა იმ უწყებაში, სადაც განსხვავებულ აზრს ებრძვიან და სამსახურიდან ადამიანებს პოლიტიკური ნიშნით ათავისუფლებენ. კირთაძის დემარშის გაუფასურება ეროვნულმა კინოცენტრმა დღეს განცხადებით სცადა. სავარაუდოდ კულტურის მინისტრის დავალებით გაავრცელეს წერილი, სადაც პრაქტიკულად აღიარეს, რომ საფრანგეთში მოღვაწე ხელოვანი მათთვის მიუღებელი იყო და გაშვებას უპირებდნენ, მაგრამ კირთაძემ მოვლენებს დაასწრო. კინოცენტრში თეატრულ უკიანის დანიშნულ ნული ახალი დირექტორის და უსაფუძვლოდ გამოცხადებული რეორგანიზაციის გამო ნინო კირთაძემ დატოვა საქართველოს წარმომადგენლის პოზიცია ევროსაბჭოს ფონდში ევრიმაშიც. ხელოვანების პროტესტზე უფრო მეც მარიამ მაკასარაშვილი მოგიყვებათ. ნინომ თვითონ გადაწყვიტა, რომ წასულიყო. კინოცენტრში პროტესტის ახალმა კერამი ფეთქა. დემარშით სამსახური ნინო კირთაძემ ცენზურის გამო დატოვა. კინორეჟისორი საქართველოს ევრიმაშსა და ევროპულ კინო პრომოუშენში წლების განმავლობაში წარმოადგენდა, თუმცა წულუკიანის პოლიტიკა მისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ცნობილმა რეჟისორმა პოსტის საკუთარი სურვილით დატოვა. ის წლებია საფრანგეთში მოღვაწეობს. კინორეჟისორები ამბობენ, რომ კირთაძის ნაცვლად წულუკიანის პოსტზე მორჩილი კადრი სჭირდება. ძალიან ცოტა ევროპული კოპროდუქცია შეიქმნება, იმიტომ რომ იქ ჭირდება ძალიან ძლიერი ლობი. ისეთი ხალხის შემდეგ, როგორც თამარ ტატიშვილი იყო, თქვა წარმომადგენელი, შემდეგ ნინო კირთაძე, რთული იქნება სწორი კანდიდატურის მოძიება. შეიძლება ვინმე უბრალოდ ფიგურალურად ვიღაც გაუშვა, რომელმაც საერთოდ კინო არ იცის. ძალიან ძიმეა, როცა ხედავ, რომ ესეთ მნიშვნელოვან პოზიციებს ტოვებენ პროფესიონალები.
ეს რა თქმა უნდა გაართულებს ჩვენ მდგომარეობას. ვერ წარმომიდგენია მე ვერანაირად პროფესიონალმა ადამიანმა როგორ უნდა ითანამშრომლოს აი ამ რეჟიმთან. ირთაძის დემარში კინოცენტრის მხრიდან არასამუშაო დღეს საგანგებო განცხადების გაკეთების საფუძველი გახდა. წულუკიანის გუნდი ამტკიცებს, რომ რეჟისორმა სამსახური მის პოზიციაზე ახალი შტატის დამტკიცების გამო დატოვა. ეს განმარტება არადამაჯერებელია კინოცენტრის ყოფილი დირექტორისთვის. სამწუხაროდ უკვე ბოლო ერთი წელია რომ მეუნებოდა რომ აპირებდა წასვლას და ეს საპროტესტო აქციები და ის რეორგანიზაცია ვითომ რეორგანიზაცია რაც ჩატარდა კინოცენტრში ეტყობა მაგან ბოლობიც გიმიცა ძნელი სათქველია რას გადაწყვეტს კინოცენტრის ახლანდელი ხელმძღვანელობა რომლებიც ვიცით რომ არაფერს ფაქტიურად არ წყვეტს და წყვეტს მინისტრი კინორეჟისორები და კულტურის სფეროს წარმომადგენლები პირდაპირ ამბობენ რომ წულუკიანმა კინოცენტრში ცენზურა ამოქმედა და ქართული კინო ახლა გადასარჩენია. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც რაღაცას წარმოადგენს სფეროში და აპროტესტებს, რატომღაც სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა გზით ხდება მათი ან ასეთი დაბლოკვა, ან ისეთი დაბლოკვა და მსჯელო. ღონისძიებები ვერ გააჩერებს პროცესს. კინემა კინოზე და კინემატოგრაფისტებს. გაუთავებელი ძალადობის პროცესია. ბოლო-ბოლო ამოუვიდა ხელში ეს კინემატოგრაფისტების თავისუფლება და აჰა. ხელოვანები წულუკიანის რეპრესიულ პოლიტიკას ღიად უპირისპირდებიან. ერთი მეორის მიყოლებით სოციალურ ქსელში ცნობილი კინემატოგრაფისტები, დოკუმენტალისტები და სცენარისტები წერენ, რომ წულუკიანი ქართული კინოწარმოების გაკონტროლებას ცდილობს, რაც უშედეგოდ დასრულდება. ხელოვანს და კერძოდ კინორეჟისორს პოლიტიკა თუ არ აინტერესებს, მაშინ არც არაფერი აინტერესებს საერთოდ. ამ შემთხვევაში პოლიტიკა იგივე ცხოვრებაა. უფრთხილდით აპოლიტიკურ ხელოვანებს. ვეთახმები უტა ბერაიას. ხელოვნება ცოცხალი, დამოუკიდებელი და პოლიტიკურია. ნინო კირთაძის გადაწყვეტილების პარალელურად ცნობილი ხდება, რომ რეპრესიების და თავდასხმების მსხვერპლი რეჟისორების სია კიდევ უფრო იზრდება. ბიძინა ივანიშვილზე გადაღებული ფილმი, რომელმაც სომხეთის კინოფესტივალზე გაიმარჯვა, მარიამ ჭაჭიაძე თავდასხმების სერიის გამოცხადების მიზეზი გახდა. სოციალურ ქსელში მარიამ ჭაჭიას ოცრების პროპაგანდისტებმა ყველა ანგარიში გაუუქმეს. ფილმი არის ჩემი პირადი მოგზაურობა აბასთუმნის საავადმყოფოში. გავიგეთ, რომ საავადმყოფო გაიყიდებოდა, გაიყიდა და არ ვიცით რა დაემართებოდა და მივხვდით, რომ ამ ფილმის ფინალი ჯერ კიდევ გადასაღები იყო. დასრულდა 2019 წლის მაისში, როდესაც საავადმყოფო ბიძინა ივანიშვილმა შეისყიდა და შემდგომში დაანგრია, რომ საკუთარი ვილა აეშენებინა. ბრძოლა გრძელდება. ვინ შეცვლის ნინო კირთაძეს და ვინ წარმოადგენს საქართველოს ევრიმაში უცნობია. ერთოზე მეტია, კინოცენტრში უწყვეტი პროტესტი მიმდინარეობს. ხელოვანები წულუკიანის წინააღმდეგ ახალ სამართლებრივ დავას აანონსებენ. ცირი აფთიაქებმა ლიკვიდაცია გამოაცხადეს. მიზეზი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემოღებული ახალი სტანდარტებია. ერთ-ერთი ელექტრონულ რეცეპტებს ეხება. სახელმწიფო პორტალი არ მუშაობს, ამიტომ აფთიაქები წამლებს ურეცეპტოდ გასცემენ. გაუმართავი სისტემის გამო კი ფარმაცევტებს აჯარიმებენ. სანქცია კოლოსალურია. ამ წნეხს ირკვევა, რომ ცირე ბიზნესი ვერ უწლებს. ბაზარზე სრული მონოპოლია შეიქმნა. მდგომარეობა განსაკუთრებით რთული რეგიონებშია. აფთიაქები დაიხურა აჭარაში, კახეთსა და სამეგრელოში. ფარმაცევტულ ბაზარზე სრული განგაშია. წამლებისგან დაცარიელებულია სახლები. პირველების კამერა დღეს გადაიღო. არაქსელური აფთიაქები ქვეყანაში ერთი მეორეს მიყოლებით იხურება. დასაქმებულები უმუშევრები რჩებიან. მცირე ბიზნესი კი ლიკვიდაციას აცხადებს. აჭარის ერთ-ერთ მხარეში 24 ფილიალი არის დახურული. კახეთში ძალიან ბევრია, ქართლშიც, სამეგრელოში. ძირითადად მარაგდებით იმ ძირითადი შემომტანებისაგან, რომლებიც არიან ჰოლდინგური კომპანიის წარმომადგენლები. ხდა ამ მედიკამენტების არ გაცემა ჩვენზე, ანუ პატარა აფთიაქებზე. და აღმოჩნდით იმაზე, რომ აფთიაქები ფაქტიურად მისით დაგვიცარიელ. ვერ ნახულობთ პატარა მეწარმეები მოგებას. აფთიაქები იხურებათ ყოველდღიურად. ამ რეფერენტული ფასების შემოტანამ კიდევ გამოიწვია ის, რომ გარკვეული მედიკამენტები უკვე ჩვენ ვეღარ შემოგვაქვს. თვითონ კომპანიები, სამედიცინო მსხვილი კომპანიები, ისინი ვეღარ გვაწოდებენ მედიკამენტებს, იმიტომ რომ ფასები რომ შეიცვალა, ამან უკვე ვერ მისცა მას იმ საშუალებას, რომ საბითუმო ფასში მოგწეს.
Тавробис Михабул Маканон Машема Савлис Гареше Датова Асобит Адамниани Исиньяхла Умушеварта Джарше Уэртнен Референтули Пасебиста Джанда Цвис Электронули Портали Шемогаби Шемдек Официалури Монацемебит Сама Семеди Аптияки Дайхура Эртаптиякши Савара Удот Минимум Хути Адамниани Одасакмебули Матуканки Мати Очахеби Итка Фармацевтули Изнен Субъекта Раудену Барва Созда Чудмет Сагемате Буда Да Дрес Тудавитулит Сама Семеди Арису Исе да инерга, тунат спирвели стандарта би GMP, GDP, да ехлаука GPP за гадав дивар. Мисте сарари гамо копили аранаири ресурси, арцахам ципом хрида, елементарули, тунат ахсна ганмарте, бралад мотхона, дилас дайтарак, анули сагамо суда ахсула, синага бешем хваши джари ме биари. Чуэна наназгауре барари Европоли, мара джари ме биари са Европоли. Кел рикшем тхоб, шест мотхоне, бисагата шуру стандарта битари, маграм актуара сагмариси другада склестус, арестуара сагмариси ткват дахмареба. Эргеба рецепти система, тумца миси данер гуашит сакмоз беори проблема, ромали зогжерит осхоме аптеке без даджари меба. Чо не мизани хо реформи си сарари лови ме дават джарим. Ойлазем диме твиртат мцири аптеке без електронули рецепте без да джанда цвиз електронули портали даатват. Фармацевтули компания би амткице бером джанда цвиз портал тан адаптиреба пакто брива че уцлепелия тумца. Портал зе монацеме без вера атвирт вишем тховаши колосару джари мебс тават игебен. Порталис гаумарто без информацияс са министро уаргопс. Гаумартави, сире мецармет, арц техникори, арц финансори, сашвалебеби, берудзелепс, амзецовас, арис хутиятач лари джарим, аптиакепис, дахурвис, сациндари гахта, ДМПЗДП, стандартепис, начкареви, данергва, промелмац, гамуитвия, пасепис, газда. Арсебули программе би вер адаптирдева джандачи саминиструс. Программа стан, хвалам аптеках сутевс, ахали программе бишедзена, ахали техники шедзена, гада ярагеба, воломде гамартули ярари, аптеке биро давка в шердес, пирда бирмас, а есть харджептанар, дака в ширебули, и седас давали рентабелу бисм коне объектеви, ам дамате бити харджебит, киде упро ара конкуренту нарьяни хтеба. Эш чуэнту из арис, целица чуука, эртхел да орджа, ром да джирады тебе, кутазе, жэнде гадазе, эс уке, уке, дахурвис пирас, миди суке, дамо Машин Родесац Ахали регуляция бизгамо базарзе оперире басобит мцири аптиакма шиачера. Саминистро фармацевтули сферосთვის კიდევ ერთი регуляциის მისაღება ემზადება. Саминистро сааптиако საქმიანობის შესახებ ახალ პროექტს ამზადებს, სადაც აптиაკებს დამატებით მოთხოვნებს უწესებენ. Твилисში ბიძაშვილმა მამი და შვილი მოიტაცა. 16 წლის გოგონა ქორწილიდან მოტყუებით ქუჩაში გაიყვანეს და თავისუფლება უკანონოდ რამდენიმე საათი აღუკვეთეს. 22 წლის მამაკაც არასრულწლოვანი გოგონას ცოლად შერთვა სურდა. Ეთნიკურად აზერბაიჯანელს გოგოს გატაცებაში სამი მეგობარი ეხმარებოდა. ყველა დაკავებულია. Полиция დამნაშავებს ხუთი დღე ეძებდა. Წყარო პირველებს უყვება რომ ისინი საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარზე დააკავეს. Ოთხივე ახლა დროებითი მოთავსების იზოლატორში და ბრალის წარდგენას ელოდება. Სოფო ნიაური მუშაობდა დღეს ამ თემაზე. Სოფო ყავთ თუ არა დაკავებულებს ადვოკატი და აღიარებენ თუ არა ისინი დანაშაულს. Ოთხი ახალგაზრდა ამ საქმეზე დაკავებული ნატა და არცერთი მათგანი დანაშაულს არ აღიარებენ. Ჩვენი ინფორმაციით ახალგაზრდა მამაკაცები ამტკიცებენ, რომ მათ არასრულწლოვნის მოტაცების განზრახვა არ ჰქონიათ. Მათ ჰქონდათ წინასწარი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქორწილის უფრაზე ერთ-ერთი სტუმარი გეგმავდა სკოლის მოსწავლის მოტაცებას და მათ უბრალოდ განარიდეს ტერიტორიიდან 15 წლის მოზარდი. Ეს იქნება სავარაუდოდ ის არგუმენტი, რომლითაც დაკავებული ოთხივე მამაკაცი უკვე სასამართლო პროცესებში შეეცდება, რომ თავი იმართლოს, თუმცა გამოტაცებული არასრულწლოვანი გოგონას ოჯახის წევრები ოთხივე დაკავებულისთვის, მათ შორის მათი უახლოესი ნათესავებისთვის უმკაცრეს სასჯელს ითხოვენ. ძეშულა მოიტაცა? აი ხიჩა. დაინახეთ თქვენ რო წაიყვანეს ეს წლის 15 წლის სკოლის მოსწავლე ოთხმა მამაკაცმა ქორწილის 200-მდე სტუმრის თვალწინ მოიტაცა. შემთხვევა ქვემო ფონიჭალაში 5 დღის წინ მოხდა. ფაქტს როგორ მიჰყავდათ ძალის გამოყენებით მამაკაცებს არასრულწლოვანი შორიდან უყურებდნენ ღონისძიების მასპინძლებით. თუმცა დანაშაულის შეტყობინება პოლიციისთვის არავის უფიქრია. Ден მოიტაცეს? თქვენგან? Ო, გათხოვდეთ. კილი ქონდა თქვენა? Ორდილი ქონდა ჩვენთან. Რამდენი დღის შურის ქონდა? Იყო 9-ში. კი ბატონო. Да раме აქ გოგორო წაიყვანეს აქედან ძალით არ გაგიწია. მე ავათხობე კაცი ვარ გენს. მესმის მარ პოლიცია მარ გამოგიქხათ თქვენ. იყო მასული პოლიცია. არ ბატონო.
Ирковаром сколис мостауле мегобрис корцлшим шобуле бискаре шейм гопебода. Сазай мусупразе митсауле бигнен гогонас уахло синяте савебиц. Адгилобруа бис информации текшматетлис гого бидзашулма супридан мотхуе бит гарет гай хуанада автомобилши идзуле бит часуа. Арасрутславани нате савис мотацебаши отстеорицлис кат сами мегобари ехмаре бода. Да, кабес пичеби чуен субанши. Кого текшматет лис гопилата нате савебицариен мекорцлш яр гопиларом раме вицоде. Шеткобине пастор мечи арасрутславани гогонас оджахиден шевида. Машемде градс гогонас ахши ардабрунда шоблебма дасахмаре блат полициас мимартес. Простарунда да мойтач. Ахлот шховрибе на бездебер. Чексмерцилисара. Лагин, давай, Митхан, лагин, давай! Садись, я тебе можешь отъехать! Атара, амито моджахи, хо категорию луарзе. Рогорц вици корцил шигунен да икидан мотхуэбит да цалис гамуренебит гайдацес. Им сагамосуэ дайбруна оджахма гого. Бичэби гакцеулан. Мухтари Шесахеб Саубари Арсул Тарасул Словани Гогонес Оджахистер Обсалиеве Биматина Тесависта Дана Шаулис Хелшемц Обебис Умкас Ресет Дашча Ситховен. Арасул Словани Ската Цебис Брал Дебита Кава Булеби Дана Шаулс Арахиаребен Дакава Булебс Брали Джер Арцарт Гениат Отхиве Ахалгацрдас Атц Ламдепат Имропа Емукребат. Харачевщи час мули авла брис метро да да усруле бели реабилитация. Мерис фаворити компания Верастрапс проктис даткмул вадевши да сруле баз да дамат ебит трос рват весит хос. Ану мусахле оба сорета соцда отхитлис март амде бакан зейсев шема ули тюкзит маузов часла. Рато мутмовс деда калакис мерия компания БАДАС. Пироле магар куэром ам компанииз директори картули оцнаби шемам цируэлия. Бачана адамия смартуэли партии схула баши самуцията си лария кусшетанели. Савара удут соре да амиз гамо Гауформа Мериям компания БАДАС 4 миллиона ღირებულების ხელშეკრულებით ტენდერის გარეშე. Оппозиция ვარაუდობს, რომ ეს ერთგვარი მადლობაა მართველი პარტიის დამფინანსებლისთვის. Я абсолютно тарбисе арафегерге меген. Равира сакате, расара 2 წელიწადია და вообще ვერავია, საშველი ვერ და. Асе გამოიყურება метро садгурия лобари реконструкции с дацкабидан ერთი წლის შემდეგ. Тбилисис мэриям, компания БАДА ჯგუფს 4,2 миллиона ларис ხელშეკრულება тендерис гареше гауформа. Компаниас мшенеблоба 8 თვეში უნდა დაისრულებინა, თუმცა 1 წლის თავზე метро ისევ რკინის ჯებირებითაა შემორაგული. Შეუსრულებელი სამუშაოს მიუხედავად Тбилисис мэриям БАДА ჯგუფს კონტრაქტი 2024 წლის 15 მარტამდე გაუხანგრძლივა. Ресма гонепси, цитрава, цахухула, срула, моди, варте, се ти давали чери, дали не са цени? Просто техавство, туристы би модиян, рагаци модиян, да, эрти цели я еси, рага вегар гаак, это все герти просто. Ара вар, кляузники, магла, мегу, мага, ар унда ико, савла баши, если си рага, зрату унда мови, да си гад, руси туристы, да, гави, ар да, мегу, гави, гуи, сро, что это такое уже, пол, три месяца так, хоть има моди, сру, лужат гибат. Рага, чем еще мчнема чердева, метро, схоля, вин чади, замоди, схоля, укуре, сру, Раси реабилитация, да раси раме. Верхе да утрахтева. Каубе дуре булия, сэр. Рамага слабара гитарун. Шедихал кегонеба сафигат жургмурчи, шедихал джунглепши. Сисухтави акар арсебовс. Компания БАДА ჯგუფი ქართული ოცნების შემომწირულს ბაჩანა ადამიას ეკუთვნის, რომელსაც პარტიის ანგარიშზე 60,000 ლარი აქვს შეტანილი. Документებიდან ირკვევა, რომ ბაჩანა ადამიას კიდევ რამდენიმე კომპანია აქვს. Ახაც გამარტივებული შესყიდვების რაოდენობა 100-ზე მეტია. Მხოლოდ БАДА ჯგუფის ანგარიშზე კი გამარტივებული შესყიდვებით 4 მილიონ ლარზე მეტი მიიღეს. ოპოზიციისთვის ეს კორუფციის ნათელი მაგალითია. Мэрия арату верстаулобс срули шегнебит акетებს ესეთ ხელშეკრულებებს თავის შემომწირველებთან ბაჩანა ადამია მათ შორის როგორც კომპანიით ასევე თვითონ ბაჩანა ადამიაც თვითონ 60,000 ლარი აქვს შეწირული და ასევე მის კომპანიებსაც გამარტივებულ ძირითადად გამარტივებულ შესყიდვებზე მუშაობს ტენდერში უნდა იმარჯვებდეს ის კომპანია რომელსაც აქვს გამოცდილება და კეთილსინდისიერება იმისათვის რომ კონკრეტული სამუშაო შეასრულოს ამ შემთხვევაში საუბარი არის метрос реабилитациязе, მაგრამ ხედავთ რომ
ამ ხელშეკრულებებს ტენდერის გარეშე მათ შორის ღებულობენ ის კომპანიები, რომლებიც ფუსწირავენ მართველ პარტიას. თბილისის მერიაში განმარტავენ, რომ კომპანია ბადაჯგუფს ტენდერის გარეშე ხელშეკრულება სამუშაოების სწრაფად დასრულების მიზნით გაუფორმეს. ბადაჯგუფს ასევე მეტრო ვარკეთილის რეაბილიტაცია ცანდეს, რომელიც წლებია ავარიულ მდგომარეობაშია. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ მერია კარის ბიზნესმენების გამდიდრებას ამ გზით ცდილობს. თითოეული დღე, როდესაც ხდება ვადაგადაცილება, ეს არის მილიონობით ლარი, რომელსაც თბილისელები იხდიან თბილისის მერიის ბიუროკრატიის, ასე ვთქვათ, შესანახად. სწორედ თბილისის მერიის მენეჯმენტი და ბიუროკრატია არის ის ორგანო, რომელიც არის პასუხისმგებელი სწორად დაგეგმოს და სწორად გააკონტროლოს სამუშაოები იმისათვის, რომ დროულად დასრულდეს. კიდე ძალიან ცუდია და ძალიან არასასიამოვნოა, რომ თბილისის მერიამ ჭკუა ვერ ისწავლა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არ არის უკვე შეცდომა, ეს არის მიზანმიმართული ქმედება იმისათვის, რომ მათ გაამართლონ, ასე ვთქვათ, საკუთარი საქციელი. ყველები მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით ბადაჯგუფთან დაკავშირებას, თუმცა ისინი ჩვენს ზარებს არ პასუხობენ. მერია ავლაბრის მეტროზე ექსპერტიზის დასკვნას ჯერ ისევ ელოდება. ამის შემდეგ გაგრძელდება მეტროს სარეაბილიტაციო სამუშაოები. ამიზეზით კი მეტროსადგური მინიმუმ 2 კვირით დაიკეტება. გიული ალასანია პენიტენციური დაწესებულების წინააღმდეგ. ექს-პრეზიდენტის დედას აღსჯერა, რომ პოლონელმა ექიმმა ბიოლოგიური ნიმუშები ვივამედიდან ფარულად გამოიტანა. სააკაშვილის დედა ვარაუდობს, რომ რატი ბრეგაძეს დაქვემდებარებულმა სამსახურმა ვივამედში გადაღებული კადრების გასაჯაროვებით უკრაინის რადას გადაწყვეტილების გადაფარვა სცადა. მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა ამ დრომდე საყურადღებოა. გიული ალასანიას ინფორმაციით, პაციენტს საწოლიდან წამოდგომაც კი უჭირს. ნიმუში იყო, თქვენი ცენტროის ნიმუში იყო, ვიგით ხრათ, რომ ნიმუში იყო, სად დაკეთდა, რა გაკეთდა, მე არ ვიცი, მე მაგალითად არ ვიცი, ცენტრო გაქონდა, რა ვიცით, რომ შემოტანილიც არ ქონდა თან, რა ვიცით, რა ედო ადამიანს პეპდა. უკავშირებ იმას, რომ როგორსაც გადაფარვა იყო აი თემის, რაც უფრო მნიშვნელოვანი იყო ამით პირველები რვაზე დასრულებულია. მადლობა, რომ გვიყურეთ ნახვამდის.